ულტრაისფერი სხივისგან თვალის დაცვა მნიშვნელოვანია ხანგრძლივად მთელი ცხოვრება თვალის ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად, იმიტომ რომ დამტკიცებულია თუ რამდენი ზიანი შეიძლება მოუტანოს ულტრაისფერმა სხივმა თვალს. დაწყებული რქოვანის დაზიანებით, სიმშრალით, ბროლის შემღრევის, ანუ კატარაქტის განვითარების რისკის, ასევე ზრდის თვალის შიგთავსის გამჭვირვალე სითხის მინისებური სხეულის შემღრევის ალბათობას და ბადურის დაზიანებას. ბევრი რაღა გინდა მეტი, პრაქტიკულად ხო, ყველაფერი შეიძლება რომ დააზიანოს ულტრაისფერმა გამოსხივება, ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ სათვალე, მზისგან დამცავი სათვალე გვეკეთოს და ეს მზისგან დამცავი სათვალე, UV ფილტრი, როდესაც არა აქვს. თუ არ აქვს ეს პირიქით მავნებელი. იმიტომ რომ გვიფართოვებს. იმიტომ რომ ის აფართოვებს გუგას, იმიტომ რომ ამ დროს გაფართოვებული მექანიზმი ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ სიბნელეში გუგა ფართოვდება დიაფრაგმასავით, სინათლეში პირიქით უფრო ვიწროა. შევიწროებული გუგა მზეზე გარკვეულწილად ბარიერს ფუნქციას ითავსებს, რომ სხივი ბევრი არ შევიდეს და დაზიანება არ იყოს თვალში. ჩვენ თუ გავიკეთებთ სათვალეს, რომელსაც არ აქვს, მოვატყუებთ, გუგას გავაფართოვებთ და პირიქით მეტ სხივს შევუშვებთ და მეტ ზიანს გამოვიწვევთ. ამიტომ ცუდი ხარისხის სათვალის გაკეთებას ჯობია საერთოდ არ გავიკეთოთ.